პირველი არხი და სტუდია ჩვენებურები წარმოგიდგენთ. ცის როდის გაჩნდა ეს ულამაზესი ცეკვა. როდის და რატომ ჩახკიდეს ხელი ურთიერთს მშვენიერ ჩოხებში გამოწყობილმა ქართველმა ვაჟკაცებმა. რატომ ზვერავდნენ ფრთხილი მზერით ხელშემართულნი ველებზე გაწოლილ ჰორიზონტს და ვის მოლოდინში ცეკვავდნენ ასე ამაყად. ამროკვას თქვენ თვალწინ ისტორიის სულით გავაცოცხლებთ. 700 წლის წინანდელ საქართველოში გადავინაცვლებთ და ამ მშვენიერეს ხორუმს ერთ ისტორიულ ფაქტს დავუკავშირებთ. წარმოიდგინეთ, რომ შავჩოხიანი რაინდების ნიშანს დედაციხე დიდი ხანი ელოდება. რადგან სულთნის ლაშქრის შემოსევისა და რუმის სახელმწიფოს მებრძოლთა გამოჩენის ამბავმა საქართველოს სამეფოს სიმშვიდე დააკარგინა. უკვე ორი დღეა სამხრეთ საზღვართან მოლაპარაკება მიდის. ზავი თავად მტერმა ისულა. დამოყურების მსურველი მომხდური კი სელჩუკთა სულთანია. მან როცა ლაშქარი საქართველოს სამეფოს საზღვრებში შემოიყვანა, დედოფალთა დედოფალს რუსუდანს მოციქულები გამოუგზავნა და სისხლის ზღვის ნაცვლად დანათესავება შესთავაზა. ელჩების პასუხი სამეფოს მომავალს გადაწყვეტავს. ქართველები ან საომრად შეიყრებიან, ან კი საქორწილო ზეიმზე შეიკრიბებიან. აბდღიელებული ჩირაღდანი საქართველოს ტერიტორიას რამდენიმე წუთში გადასერავს და თბილისში, ისნის მეფეთა სასახლეს, ელჩობის წარმატებით დასრულებას აცნობებს. დიდველზე მაყრიონის უამრავი კარავია გაშლილი. თუმცა უჩვეულო სიჩუმე და მიტოვებული გოცონები მეტყველებს, რომ სტუმრებმა დედა ციხეს მიაშურეს. ბაგრატიონთა უძველესი სასახლე სელჩუკი მოყრების მოლოდინში საზეიმოდ მოურთავთ. საქართველოს სამეფოს დროშების დარად მათი ალმებიც გამოუფენიათ. დღეს ამ სასახლიდან თამარ მეფის შვილიშვილს, სილამაზით განთქმულ თამარ ბაგრატიონს
შორეულ კონიაში გააცილებენ. სელჯუკს სტუმრებს სასახლეში თავად დედოფალი ერუსუდანი შეუწყო. კარიბჭის მიღმა სულთნის მოციქულებს ცეკვითა და ზარზეებით შეეკეთებინა. სასახლის კარზე გამართულ ზეიმს ბედნიერი სტუმარმა სპინძელი ერთად ადევნებენ თვალყურს. აქ ერთმანეთის მხარდამხარ დგანან საქართველოსა და სელჯუკეთის უმაღლესი პირები. ხინი ქართველთათვის შესაბამის ბრწყინვალებას ერთი წუთით არ კარგავს. სასახლის მოცეკვავენი შორეულ სტუმრებს უჩვეულო ილეთებით ხიბლავენ. საზეიმოდ მოკაზმულია დედოფალი რუსუდანი. მას დედის, მეფეთა მეფე თამარის ნაქონი გვირგვინი ახურავს. აქვე არიან მისი სეფე ქალნი, ათაბაგები, ამირსპასალარი და მეჭურჭლე თუხუცესი. უფლისწული დავითი დედის მარჯვნივ დგას. ზეიმის მთავარი გმირი 13 წლის თამარ ბაგრატიონი კი დედოფლის უკან დამდგარა. ტახტრევანზე დაბრძანებული სელჯუკთა ახალგაზრდა, მაგრამ უპირველესი ვეზირი ხშირად იღიმის და საქართველოს დედოფალს ემუსაიფება. თითქოს ბედნიერება დასციმციმებს სახეზე რუსუდანსაც. თუმცა ეს შეხმატკბილებული ურთიერთობა დიპლომატიური გარიგების შედეგია. დანათესავების სანაცვლოდ ქართველთა დედოფალმა თავდაუსხმელობის გარანტია მიიღო და სელჯუკთა სულთანი იმასაც შეხპირდა, რომ მის ასოს კონიაში გათხოვების შემდეგ რწმენას არ გამოაცვლია. მამაპაპათა რჯულის შენარჩუნებამ პატარა თამარი ალბათ ვერ ამოგეშა. 13 წლის გოგონა ხომ დღეს საკუთარ სასახლეს, მეგობრებს, მშობლებს სამუდამოდ ემშვიდობა. ბრწყინვალე, მაგრამ შორეულ და ჯერ კიდევ შეუცნობელ ქვეყანაში უნდა წავიდეს. ისნის სასახლის თაღებქვეშ მდგარი საქორწინოდ გამოწყობილი თამარი ალბათ ვერასოდეს განსჭვრეტდა იმ დიდებულ მერმის, რომელიც მას კონიის მზის ქვეშ ელოდა. ქვეყნიერების მომავალმა დედოფალმა მხოლოდ ის იცოდა, რომ მოხდენილ ქართულს უკანასკნელად ცეკვავდა თავისი სასახლის ეზოში. დარდი შემოაწვა ისედაც მრავალგზის ტანჯულ რუსუდანს, როცა სელჯუკთა ბრწყინვალე ამალა კონიისაკენ თამარ ბაგრატიანთან ერთად დაიძრა. თითქოს საკუთარი ქალიშვილის მომავლის დანახვას ცდილობსო, იმდენ ხანს უმზირა სასახლის აივნიდან ქართველთა დედოფალმა უძიროს ეცას. გურჯი ხათუნი. ის იყო ყველაზე ლამაზი, ყველაზე მიმზიდველი, ყველაზე განათლებული და ყველასათვის სასურველი. მას ხშენადროდნენ, მასთან მეგობრობაზე ოცნებობდნენ. მისმა დიდებამ ლამაზი ცხენების მხარესაც მიაღწია. ის იყო ორი სამყაროს დედოფალი, ორი რელიგიის მშვენება და უამრავი ხალხის მფარველი. მისი გულისთვის გულის გარშემოცვლადი. გურჯი ხათუნი, დედოფალი, პრინცესა, ბატონიშვილი, ქალი, რომელმაც ლეგენდები შექმნა და თავადაც ლეგენდად იქცა. დღემდე სჯერათ, რომ მისია ჩრდილი კაბადოკიის კლდეებში იღვიძებს.
მისი სული კი კონიის ცაზე ზურმუხტისფერ გუმბათთან მეცეცებს. ჩვენც ამ სულის საძებნელად გამეშვებით. მოგზაურობამ რამდენიმე კვირას გასტანა და 4000-ზე მეტი კილომეტრი მოიცვა. სარფის სასაზღვრო გამშვები პუნქტიდან დაძრულებმა გეზი თურქეთის შუაგულისაკენ ავიღეთ. გავიარეთ იენირაბათი, მურღულის ხეობა, ანკარა. ანატოლიის ბრწყინვალე ქალაქი კონია. შემდეგ კი კაბადოკიის კლდეებს შორის ნევშეჰირში, ურღუპში, ორთახისარსა და ნიღდეში ვეძებდით იმას, რაც გურჯი ხათუნსა და მის სამშობლოს უკავშირდება. დედოფლის ნაკვალევმა ავანოსში, კაისერში, სივასსა და თოქათშიც მიგვიყვანა. ასე რომ გურჯი ხათუნის ძიებაში თითქოს საპატიო წრე შემოვავლეთ თურქეთის შუაგულს და ალბათ ყველაზე სევდიანი ისტორია შევკარით. ისტორია, რომელიც აღმოსავლეთის მზესავით ბრწყინვალე, მაგრამ შორეულია. ჩვენი მანქანა ანკარისაკენ მიიწევს. გადავწყვიტეთ, რომ თამარ მეფის შვილიშვილის კვალის ძიება ცენტრალური ანატოლიიდან დავიწყოთ. სწორედ იქიდან, სადაც გურჯი ხათუნმა სამყაროს დედოფლის ტიტული მოიპოვა. თურქეთის ქალაქთა ქალაქი. აღმოსავლეთის ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი სახელმწიფოს მარგალიტი. ასეთი ეპითეტებით ამკობენ ანკარას, რომელსაც 80 მილიონიანი ქვეყნის დედაქალაქობა თითქოს არც კი შეეფერება. მისი მოსახლეობა ხომ სულ 3 მილიონი ადამიანი. თუმცა სტრატეგიულმა მდებარეობამ და უძველესმა ისტორიამ ანკარას ქვეყნის მეთაურობა არგუნა. ანკარის ხიფსა და მშვენიერებას ყველაზე კარგად ციტადელიდან შეიგრძნობა. აქედან ქალაქი ანატოლიურ ხალიჩას ჰგავს. მასავით ჭრელი და ხასხასაა. ძველი და ახალი უბნები ერთმანეთში ისე არეული, რომ ზღვარის გავლება შეუძლებელია. მიჯრით მიწყობილი სახლების მოცქერალს კი გონია, რომ მათ შორის ადამიანები მხარს ვერ მოიქცევენ. თუმცა, როცა ძველი ანკარის პატარა ქუჩებსა და შუკებს შეუყვები, აღმოსავლური ცხოვრების რიტმს კარგად დაინახა. ანკარაში გურჯი ხათუნის კვალის ძიება მიგვიყვანა. ამიტომ ციტადელიდან ჩამოსულები ჩვენს ძირითად მიზანს დავუბრუნდით და ძველი ანატოლიის ცივილიზაციათა მუზეუმისაკენ გამეშურეთ. სიძველე ცაცავი ქალაქის ცენტრში, ძველი ჰამამის, ანუ აბანოს შენობაშია მოთავსებული. აქაური საგამოფენო დარბაზები ასობით უნიკალურ ექსპონატს იტევს. ხეთების, ფრიგიელების, ურარტუელთა მიერ დამზადებული ნივთები უხმოდ მოგითხრობენ თავისი ხალხისა და ქვეყნების ისტორიას. ჩვენ მუზეუმის ნუმიზმატიკური კოლექციების დარბაზში შევჩერდით. ვიტრინებში ოქროს მონეტების უძვირფასესი განძია გამოფენილი. მათ შორის გურჯი ხათუნისადმი მიძღვნილი ვერცხლის დირჰემიც უნდა იყოს. ძებნა დიდხანს არ დაგჭირვებია. ჩვენთვის საინტერესო ექსპონატი ერთ-ერთი ვიტრინიდან თავმომწონედ გვიმზერდა. ალბათ ჩვენი მაყურებელი იფიქრებს, ნუ თუ ამ პატარა ვერცხლის ნივთის გამო ესოდენ დიდი მარშრუტის მოწყობა ღირდა კიო? ალბათ ნამდვილად ღირდა. რადგან 23 მმ დიამეტრისა და 9 გრამი წონის ეს მონეტა უდიდესი სიყვარულის ისტორიას ინახავს. მისი ყოველი ფიგურა სიმბოლურ დატვირთვას ატარებს. როცა გურჯი ხათუნის მეუღლემ, სულთანმა ქეიხუსრევ ყიასედინმა ვერცხლის მონეტის მოჭრა გადაწყვიტა, დიდხანს იფიქრა. ახალგაზრდა ჭაბუკი ერთი დილემის წინაშე იდგა. მას ვერცხლის ახალ ნომინალზე საკუთარი მეუღლე უნდოდა გამოესახა და ამით მისადმი უსაზღრო სიყვარული დაემტკიცებინა. თუ
თუმცა უზენაესი სულის წინ დიდი დაბრკოლება ედგა. ისლამის კანონები, რომელიც ადამიანის გამოსახვას სასტიკად კრძალავდა. ჭაბუკმა ქეიხუსრევმა გამჭრიახი გონების წყალობით უბრალო მონეტა ხელოვნების, სიყვარულისა და ერთგულების ნიმუშად აქცია. მართლმორწმუნე მუსლიმმა მონეტა ისე გამოჭრა, რომ გულის საწადელიც აისრულა და რელიგიის დოგმები არ დაარღვია. ღიასედინმა მონეტის უკანა მხარეს არაბული ასოებით შემდეგი წარწერა ამოკვეთა: დიდებული სულთანი, ქვეყნიერებისა და სარწმუნოების წყალობა, ქეიხუსრევ ბენ ქეიქუბადი, ჰიჯრით 628 წელი. ნომინალის წინამხარეს კი თავისებური ცისთაღი გააკეთა და მასზე შემდეგი სიტყვები დაიტანა: იმამი, რომელმაც ალაჰის ძალით გამარჯვება მოიპოვა, მართლმორწმუნეთა ემირი, ეს დირჰემი კონიაში მოიჭრა. ამ თაღის ქვეშ სულთანმა ვარსკვლავები ამოაკვეთინა. ვარსკვლავებს შორის კი მზე ჩახატა, რომელსაც ქვეშ ყელმოღერებული ლომი დაუყენა. ერთი სიტყვით გამოვიდა, რომ ფულზე მზე ლომი ზოდიაქოში იყო ამოტვიფრული. თუმცა ქეიხუსრევმა ციურის ხეულის დისკოში ნატიფი და მშვენიერი ქალის სახე ამოძერწა. ქალისა, რომელიც გურჯი ხათუნს ძალიან ჰგავდა. Sevgili Güneş sevgiliyi temsil ediyor. Gıyasettin, ikinci Gıyasettin. აქ ერთმანეთზე შეყვარებული მზე და ლომი დგას. მზე საქართველოს დედოფლის რუსუდანის ქალიშვილია. ლომი კი მისი მეუღლე, რუმის სულთანი ქეიხუსრევი. ერთი სიტყვით წყვილმა ურთიერთისადმი დამოკიდებულების გამოხატვა საუკეთესოდ მოახერხა. ეს არ იყო უბრალო სიყვარულის ისტორია. ქეიხუსრევი მეუღლეს აღმერთებდა. ამიტომაც იგი მზის სახით ცაში აიყვანა და უსიცოცხლო ვერცხლის ლითონს, სიყვარულით გაშენთილი ისტორიას დაბერა. გურჯი ხათუნი იმდენად გავლენიანი პიროვნება იყო, ისეთი ძალით უყვარდა ყიასედინს, რომ მან გადაწყვიტა მისი პორტრეტის დახატვა და ფრესკად უნდა გამოეხატა რომელიმე ეკლესიაში თუ უბრალოდ მეჩეთში. მაგრამ ისლამი გძალავს საერთოდ ადამიანის გამოსახულებას, ადამიანის პორტრეტის შექმნას, იმიტომ რომ ძირითად დებულება ის გახლავთ, რომ ღმერთმა შექმნა ადამიანი და მისი ასლი აღარ არის. ვერ შექმნი მე იმის დარად რაიმე ნახაც და ამიტომ მან მერე სიმბოლურად გამოხატა მზე ლომის ზოდიაქოში. ამბობენ, მონეტაზე ამოცნაური ზოდიაქოს გამოსახვა ქართველი დედოფლის იდეა იყო. ალბათ მოულოდნელი არც არის. საქართველოში ხომ მიჯნურვაშს ხშირად ლომს ადარებდნენ. მის მშვენიერ სატრფოც კი მზეს. ასე იყო მაშინაც, როცა შოთა რუსთაველი გურჯი ხათუნის ბებიას ვეფხის ტყაოსანს უძღვნიდა. ვის შვენის ლომსა ხმარება, შუბისა ფარში მშერისა, მეფისა მზის თამარისა, ღაწვ ბალახში თმაკი შერისა. ანკარიდან გეზი ანატოლიის ბრწყინვალე ქალაქისაკენ, კონიისაკენ გვიჭირავს. ქართველმა დედოფალმა ცხოვრების ყველაზე მნიშვნელოვანი წლები ამ ქალაქში გაატარა. ამიტომ კონიასაც გურჯი ხათუნის კვალი ყველაზე მეტად აღებეჭდა. ორი უზარმაზარი მთის ქვეშ ქალაქის სილუეტი გამოჩნდა. ალბათ ასე იყო მაშინაც, როცა მცხუნვარე მზის ქვეშ დედოფლის ქარავანი ანატოლიისაკენ მიიწევდა. მაშინაც ცადაწვრილ ლამაზ მინარეთებს დაინახავდნენ,
და მაშინაც იმ განუმეორებელ აღმოსავლურ სულს იგრძნობდნენ, რომელიც კონიაში ასე მძაფრად დრიალებს. რომის სასულთნოს დედაქალაქი ხომ იმდროინდელი აღმოსავლეთის კულტურული ცენტრი იყო. გურჯი ხათუნს ამ ბრწყინვალე ქალაქში სამშობლოს მონატრება ელოდა და მზესავით კაშკაშა დიდებაც. როცა ტახტრევანზე ამხედრებული გურჯი ხათუნი ქალაქში შეიყვანეს, წინააღმდგომლობითი მოსახლეობა შეეგება. თავადვე იგრძნო, რომ იქაურობა უკვე ხიბლავდა. პატივს ელოდა, თუმცა ასეთი გაღმერთება ვერ წარმოედგინა. ვარდის ფურცლებით დაფარული შუკებით საზეიმო პროცესია დიდ მოედანზე გავიდა და იქ შეჩერდა, სადაც რუმის სულთანთა დიდებული სასახლე იდგა. თავადაც აღარ გაჰკვირვებია, როცა ერთგული მეუღლისა და სტუმართ მოყვარე სელჩუკების გვერდით კონია სამშობლოს არჩ შეუყვარდა. გრანდიოზული სასახლე თითქოს დედოფალთან ერთად გაქრა. მის მოსაგონრად უზარმაზარი ნანგრევის სახით შემორჩა. როგორც ძველი გრავიურებიდან ჩანს, სასახლე უკვე მე-19 საუკუნეში ჩამოქცეული იყო. მისი ბოლო კოშკურა 1907 წელს დაიშალა. მოგვიანებით შენობა საბოლოო დანგრევისაგან რომ ეხსნათ, ამიტომ იგი რკინა ბეტონის არკის ქვეშ მოაქციეს. დღეს ჩვენამდე მხოლოდ აღმოსავლეთის კედელია მოღწეული. ისტორიული წყაროების ცნობით ის ხეზე ნაკვეთი ორნამენტებითა და ფაიფურის დეკორაციებით იყო მორთული. სასახლის მდიდრული გაფორმებიდან ერთი დეტალი შემორჩა. ის, რომ სელჯუკური ხელოვნების ნიმუშს არ მიეკუთვნება, ცხადია. მაგრამ უკავშირდება თუ არა რამით გურჯი ხათუნსა და მის სამშობლოს, ამაზე ფიქრი მაყურებლისათვის მიგვინდია. ალბათ გურჯი ხათუნისავით ბედნიერსა და ბედუკუღმართ ადამიანებს ერგებათ ისეთი მემკვიდრეობა, როგორიც ამ ქალბატონს დარჩა. სასახლეს, რომელშიც დედოფალმა ცხოვრების ბრწყინვალე წლები გაატარა, დღესაც შეხურებს მისი ყველაზე დიდი უბედურების ადგილი. საყვარელი მეუღლის საფლავი. აკლდამა, რომელიც ქრისტიანული ტაძრის მაღალ გუმბათს ახკავს, ალაადინ ქეიქუბადის მეჩეთის ეზოში დგას. აქ სელჯუკეთის 14 უძლიერეს სულთან შორის ქართველი დედოფლის ახალგაზრდა და ლომივით ძლიერი მეუღლეც განისვენებს. საფლავიდან სასახლემდე კი სულ ორიოდე ნაბიჯია. ისეთივე მოკლე მანძილი, რაც გურჯი ხათუნის ცხოვრებაში ბედნიერებასა და უბედობას შორის. ყველა ისტორიული წყაროდან ცხადია, რომ რუსუდანის ასული მდიდრად და ბრწყინვალე ცხოვრობდა თავის კონიისეულ პალატებში. იმდენად მდიდრად, რომ ერთხელ მას 180,000 დინარი გადაუხდია გასაყიდად მიტანილი, ძვირფასი ბადახშის საფასურად. მაგრამ იმავე სასახლეში გურჯი ხათუნს საკუთარი დედის წყალობით თავს უდიდესი ტრაგედია დაატყდა. მემატიანის ცნობით დედა დედოფალმა რუსუდანმა ღვთისშიში დაივიწყა და ძმისაგან ანდერძით შევედრებული ძმისწული დავითი კონიაში სიძესა და ასულს მოსაკლავად გაუგზავნა. ამით საქართველოს დედოფალს სურდა საკუთარი შვილისათვის ტახტის კონკურენტი მოეშორებინა. თუმცა კონიაში მოსაკლავად გაგზავნილი უფლისწული დავითი გურჯი ხათუნმა და ყიასედინმა